Θεωρούμε το βρεφό. Κάμε και πας. Με και εκείνο να στεγκάσω λίγο. Skyward Community. Παρ ουκοί όλοι τέλει. Αμέσα με τέλει να ειχώ. Αράτς ΑΕΣ ΔΙΤ Κορπογασίαση. Ουζερ μοζερ κομπανίαση θάναμσκομπο. Τέλης άρης κομπανία ρόμελης άρης άρης. Ახალ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, ინოვაციას, ეკოლოგიურ, ჩქაროსნულს მეორე დონეზე აყვანენ. მეგობრებო, რა არის ეს ტექნოლოგია, რაზეც უნდა გესაუბროთ? აი, ასეთი ტექნოლოგია, რომელიც მეორე დონეზე არის აყვანილი და ჰაერში გადაადგილებს მგზავრებსა და ტვირთებს. მეგობრებო, ეს უნიკალური ტექნოლოგიაა. სუბუქი სატრანსპორტო ტრასები, სადაც შეიძლება რომ გადაადგილდეს სუპერეკონომიკური ტრანსპორტი ძალიან სწრაფად, ძალიან კომფორტულად და ძალიან ელეგანტურად. მეგობრებო, როგორც ამ ფოტოებიდან და ამ სლაიდებიდან ჩანს, ეს არის, როგორც უკვე აღნიშნეთ, მეორე დონეზე აყვანილი ტრანსპორტი. Арабам дасчирда адамიანам გამოედენებინათ მეორე დონეზე აყვანილი ტრანსპორტი და ჰაერში გადაადგილება აი ამ სატრანსპორტო საშუალებებით და სატრანსპორტო ტექნოლოგიებით. ერთი მარტივი მიზეზი ჩემო მეგობრებო, რომ ეს დღევანდელი ტრანსპორტი, დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტი უკვე იმ რაოდენობით მოძრაობს, რაც დედამიწაზე და მთელს პლანეტაზე, ანუ პირველ დონეზე, რომ უკვე გაუსაძლებელია აი ამ ტრანსპორტში, აი ამ ამდენ ტრანსპორტში მოძრაობა და კომფორტულად გადაადგილება და წესების გადაშიდვა. ხედავთ ამ ფაზაზე რა დიდი კატაკლიზმია შექმნილი, როგორი დიდი რაოდენობის ტრანსპორტია, გასაქანი არ აქვს, გასავალი არ აქვს ტრანსპორტს, ადამიანები შეკრებილები არიან და არ არიან უსაფრთხოდ. და სწორედ ამიტომ გადატვირთულია მთელი პლანეტის სატრანსპორტო გზები, მაგისტრალები, ქალაქის ქუჩები, უბრალოდ დასახლების ქუჩებიც კი და რა თქმა უნდა საპორტო ზონები. იყო დრო, როდესაც პირველ როდესაც 10 წლის წინ დაახლოებით ადამიანმა ერთ-ერთმა მხატვარმა ხანაკმა იწინასწარმე ყველა რომ ოდესღაც 200 წლის შემდეგ შეიქმნებოდა ისეთი სატრანსპორტო კოლაფსი, რომ ადამიანს მოუწევდა მეორე დონეზე გადაადგილება. ანუ ჰაერში თითქმისზე გადაადგილება იქნებოდა. აი ასეთი ტრანსპორტი იწინასწარმეტყველა იმ გენიოსმა და იმ ფანატიკოსმა ადამიანმა და რა განაშეცდა ის, ზუსტად დღეს დადგა 10 წლის შემდეგ. აი ამ სურათის დახატიდან 10 წლის შემდეგ დადგა ის, რომ როდესაც უკვე პირველ დონეზე აღარ დაეძგომება ტრანსპორტი. აღარ არის სათანადო გზები, ისეა გადატვირთული ეს ყველაფერი მოძრაობა, ისეთი ავარიული შემთხვევები ხდება, იმდენად უსაფრთხო ადამიანის მოძრაობა, რომ უკვე შეუძლებელია პირველ დონეზე იმგზავროს უსაფრთხო და კომფორტულად ადამიანს. მეგობრებო, აი ამ ჩამოყალიბებული აი ამ რამდენიმე წინადადებიდან ხვდებით, რომ პირველი დონის ტრანსპორტს ახასიათებს პრობლემები და ეს არც თუ ცოტა პრობლემები, აქ უბრალოდ მხოლოდ მოყვანილია 4 პრობლემა, შეიძლება სხვებიც იყოს და სხვებსაც შეეხოთ სხვა დროს, მაგრამ დღეს აი ამ 4 პრობლემით შემოვფარგლოთ. ეს არის სატრანსპორტო გზების და მაგისტრალების გადატვირთვა, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება და დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. დიდი ენერგეტიკული დანახარჯებთან ერთად დიდი მატერიალური და კაპიტალური დანახარჯები. შეგვიძლია დავუმატოთ აი ამ. გაუსაძლებელია დღეს სულ თქვა დღევანდელ ატმოსფეროში, დღევანდელ გარემოში, დღევანდელ ეკოლოგიაში, დღევანდელ ჰაერში, მეგობრებო, იმდენად არის ეს გადატვირთული ეს სატი სატრანსპორტო საშუალებები, იმდენად დიდია გამონაბოლქი, რომ უკვე ადამიანს უჭირს აი ამ გარემოში ფუნქციონირება და ცხოვრება და არც თუ იშვიათად ქრონიკული დაავადებების საშიშროება იქნება აი ამ სიტუაციებში, გარდა იმისა რომ არის ასევე ფატალური შედეგების დამთავრებული
ძალიან მრავალმხრივი ავარიები. მეგობრებო, არ მინდა და აქ მეთქვა ეს სიტუაციები, მაგრამ არ შემიძლია არ მოიყვანო ეს მაგალითი, როგორც ციტაური დღის წინ, 2-3 დღის წინ, ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა საქართველოში. 17 ადამიანი აიწყდა ტრანსპორტის საშუალებას, რომელიც გადაწყდა გზას და გადავარდა ძალიან მაღალი სიმაღლიდან. ჰეფში მოგზაურობის დროს 17 სიცოცხლე, მეგობრებო, 17 სიცოცხლე შეეწირა აი ამ ერთ ექსკურსიას და ეს იმდენად დიდი დანაკარგია ეს დღეს, რომ მთელი საქართველო ბლოუს დღეს აი ამ სიტუაციას. და ეს არის პირველი დონე და ეს არ არის ერთეული შემთხვევები. ხშირი არის ოჯახთიანი ოჯახი იღუპება რაიმე ავტოტრანსპორტო ავარიის დროს. უბედურდებიან ადამიანები, უბედურდებიან ოჯახები. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამ სიტუაციებში ადამიანი ცდილობს, კაცობრიობა ცდილობს, რომ იპოვოს გამოსავალი. როგორი გამოსავალი უნდა იპოვოს აი ამ დროს ადამიანმა? აუცილებლად უნდა შექმნას ისეთი ტრანსპორტი, რომელიც იქნება ეკოლოგიური, რომელიც იქნება უსაფრთხო. მოიხმარს ნაკლებ ენერგეტიკულ დანახვას. დასაშენებელი იქნება ადგილად და ნაკლები მატერიალური და კაპიტალური დაბანდებები. ის გადაადგილდება ჩქაროსნულად, ჩქარა და იქნება კომფორტული და იმდენად იქნება ყოველმხრივ საიმედო ადამიანის მგზავრობისთვის. და აი ასეთი ტრანსპორტი არის, ზუსტად აი ასეთი სატრანსპორტო ტექნოლოგია არის SkyWays, სიმედიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია, რომელიც ასე ელეგანტურად, ასე მსუბუქად, ასე ლამაზად და ასე კომფორტულად გამოიყურება. აბა ნახეთ, აი ამ ტრანსპორტს რა შეეს ტრანსპორტი შეადარეთ ახლა მას უბრალოდ აი ასეთ ყოლავს. შედარებით არ შეიძლება, იმდენად დახვეწილია, იმდენად ლამაზია და იმდენად სრულყოფილია ეს ტრანსპორტი. გარდა ამისა, როდესაც ადამიანი აშენებს და აი ამ სატრანსპორტო ქსელს, არ აქვს მნიშვნელობა მანქანებისთვის თუ რკინიგზისთვის, სარკინიგზო ტრანსპორტისთვის. ის ყოველთვის იმდენად უხეშად ერევა ბუნებაში, რომ უცვლის, ძალიან ხშირად უცვლის სახეს, აი ამ ბუნებას, დედამიწის ზედაპირს და უხეში ჩაღრევის შედეგად იღუპებიან იქ არსებული ცხოველები, ფრინველები, ზიანდება ეკოსისტემა, ზიანდება დედამიწის ლანდშაფტი, ადგება ზიანი მთლიანად გარემოს, ეკოლოგიას და ამას ბუნება არ პატიობს ადამიანს. ისიც უხეშად უტყავს ადამიანს და ისიც აზიანებს ძალიან ბევრ შემთხვევაში მთლიანად ადამიანების თანაცხოვრებას და მთელ კაცობრიობას. ჩემო მეგობრებო, მინდა თქვა, რომ ეს დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტი იმდენად დიდ წიაღისეულს მოიხმარს, წიაღისეულს საწოლს მოიხმარს, რომ წარმოუდგენლად დიდია გარემოზე ზემოქმედება გამონაბოლქვების მხრივ. აი აქ არის 91% დღეს არსებული ტრანსპორტისა მოიხმარს წიაღისეულ საწოლს, სხვადასხვა წიაღისეულ საწოლს, გაზს, ნავთობს, ასევე ნახშირს და სხვა წიაღისეულ საწოლს. თუნდაც იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც მოიხმართ ელექტროენერგიას, ესეც კი უკავშირდება ბუნების დაზიანებას და ესეც კი უკავშირდება წიაღისეულ საწოლს, რადგან როდესაც ავტომანქანა ჩართულია აი ასეთ დაპირწყის ჩამქრობში, ის უკავშირდება თავისებურად, უკავშირდება ელექტრო და თბოს სადგურებს, სადაც წარმოიქმნება თბო ელექტრო სადგურებს, ჰიდრო და თბო ელექტრო სადგურებს, სადაც ხდება აი ამ ბუნებრივ საწვავზე მოქმედება აი ამ ელექტრო სადგურების. გარდა ამისა, როდესაც შენდება დიდი ჰიდროელექტრო სადგურები, წარმოიდგინეთ, რა მხელაზე სხვა ხერხდება ბუნება, გუფდება დიდი წყალსაცავები,
კალაპოტი ეცლებან მდინარეებს და ეს ყველაფერი აზიანებს ღელვანდელ გარემოს და ღელვანდელ ქვედამიწას. Да, ზუსტად ამიტომ იყო ასეთი მოიაზრებოდა ასეთი მცდელობები, რომ ტრანსპორტი აეყვანათ მეორე დონეზე. Ну, я фикровда адамяне, амазе акетеда рагас мцдელობებს, იყო ასეთი შემთხვევები, რომ ცდილობენ მეორე დონეზე აეყვანათ ტრანსპორტი, აი ასეთი სახე. Ან თუნდაც ასეთი გერმანიაში, ან თუნდაც ჩინეთში. ეს ყველაფერი შენდებოდა დიდი ეკონომიკური ხარჯებით, დიდი მატერიალური დანახარჯებით. მართალია, ტრანსპორტი იყო მეორე დონეზე აყვანილი, მაგრამ აქ ისე ხდებოდა ელექტროენერგიის გამოყენება, თერმოცეული საწარმოების გამოყენება, ან ელექტროენერგიის გამოყენება, რომელიც უკავშირდებოდა თერმოცეული საწარმოებს. აქ ხდებოდა დიდი კონსტრუქციების და დიდი მატერიალური მასალების ხარჯვა. იყო აშენება ძვირი, ხანგრძლივი დრო ხდებოდა ამის აშენებას. ექსპლუატაცია იყო ძვირი და სწორედ ამიტომ გზაობა იყო აი ასე ტრანსპორტში ძვირი სიამოვნება. ის არ იყო ყველაზე ხელმისაწვდომი, ყველა ადამიანისთვის, ყველა ფინანსურად ყველა შესაძლებლობის მქონე ადამიანისთვის და ამიტომ ვერ განვითარდა სამსახურში და ამიტომ ვერ მოიკიდა ფეხი აი ამ ტრანსპორტმა. მეგობრებო, მინდა გიხრათ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის, რომელზეც ნამდვილად გესაუბრეთ და რომელზეც ნაწილობრივ უკვე გითხარით, აი ამ ეკოლოგიური და ინოვაციური ტრანსპორტის გენერალური კონსტრუქტორი გახლავთ ბატონი ანატოლი იუნიცკი, რომელსაც ეკუთვნის ასეთი ფრაზა, რომ ჩვენ გვქონით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა მდავს, რომელიც პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ ტარგეტს, როგორიცაა სავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო. და ეს მართლაც ასე ამეთქვება. და განმარტო არ ჩამოუვარდება. ძალიან ბევრ შემთხვევაში ის ჯობნის კიდეც ყველა ამ პირველი დონის ტრანსპორტს. ჯობნის ძალიან დიდი მაჩვენებლები. თუნდაც იმით, რომ ეს ტრანსპორტი არ მოიხმარს საწოლს. მასში არის ჩამონტაჟებული ისეთი სისტემები, რომელიც მზის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგია და ამის ხარჯზე გადააზრდება ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია. ამის გარდა ის არის უსაფრთხო და მე გაჩვენებდი სლაიდებს, როგორ უზრუნველყოფს ის ადამიანის უსაფრთხო მგზავრობას. ის არ მოიხმარს, როგორც გითხარეს, წიაღისეულ საწოლს და ამიტომ არ აქვს გამონაბოლქვი. ის ეკოლოგიურია და ის ინოვაციურია და იმის გამო, რომ აი ეს ტრანსპორტი არის ასეთი უნიკალური და ასეთი ძალიან კარგი მაჩვენებლების გამოირჩევა დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტ შორის, ის დიდ ყურადღებას იქცევს მთელ მსოფლიოში და სხვადასხვა ქვეყნებში აი ამ ტრანსპორტს ჰყავს თავისი ინვესტორები და თავისი მომხრენი, რომლებიც კიდევ უფრო შორს გაუხოვენ მას სახელს, გარდა იმისა, რომ ისინი ინვესტირებას აკეთებენ აი ამ ტრანსპორტში, დებენ თავიანთ აკუმულირებას თანხებს, იძენენ აქციებს, სააქციო პაკეტებს, ასევე აკეთებენ, ნაწილი ასეთი ადამიანისა აკეთებენ აი ამ ტრანსპორტის ტრანსპორტის შესახებ გასცემენ ინფორმაციას და ეს მიაც სხვადასხვა დონეზე. არამარტო ჩვეულებრივ ადამიანებთან, თავის ნაცნობებთან, ახლობლებთან, თავის გარემოცვასთან, არამედ უფრო მაღალ დონეებზე, უფრო მაღალ ეშელონებში, სამთავრობო დონეებზე. და ეს ტრანსპორტი თანდათანობით უფრო ხდება ცნობადი მთელ მსოფლიოში და კიდევ და კიდევ უფრო მეტ ადამიანს აინტერესებს და ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ მას დაუჭიროს მხარი. ანატოლი იუნიცკი, აი ნახეთ, როგორი ახალგაზრდა იყო, როდესაც მან აი ამ ტრანსპორტის შექმნაზე დაიწყო მუშაობა და მოღვაწეობა. 27 წლის ასაკში გზავნებოდა ბატონი ანატოლი იუნიცკი, როდესაც დაიწყო აი ამ გენიალურ სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე მუშაობა. მას სურდა შეექმნა ისეთი ტრანსპორტი,
რომელიც ძალიან ბევრი მაჩვენებლი აღემოწებოდა და გაუსწროდა დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს. პირველ რიგში კი იმით, რომ ის იქნებოდა მოწოდებული გაეჯანსაღები და გარემო, ეკოლოგია, ადამიანის სამსახურში ჩაეყენებინა ეს ტრანსპორტი და შექმნილიყო ისეთი ჯანმრთელი ცხოვრების პირობები, რომ ადამიანს არ დამუხდებოდა სხვადასხვა ისეთი დაავადებები, ქრონიკული დაავადებები თუ ვირუსები თუ რაღაც ისეთი დაავადებები, რომლებიც გამოწვეული იქნებოდა ძალიან ცუდი ეკოლოგიური გარემოში, გაუსაძლისი ეკოლოგიური გარემოში. აი ამიტომ, მეგობრებო, ეს ტრანსპორტი არის უნიკალური და ეს ტრანსპორტი არის დღეს უალტერნატივო. მას ალტერნატივა არ ახავს, მას ანალოგი არ ახავს მსოფლიოში და დაკვირვებული ვარ, რომ კიდევ ბევრი დრო, ძალიან ბევრი წლები კიდევ არ ეყოლება მას ალტერნატივა მთელ მსოფლიოში. აი შევადაროთ, ეს ორი ტრანსპორტი, SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია და ჩვეულებრივი ავტომანქანა, როგორ არის, აი აქ დაცული ჰაერის წინააღმდეგობასთან მიმართებაში, რა პლუსები აქვს SkyWay-ის ტრანსპორტ. ჩვეულებრივი მანქანა და ჩვეულებრივი მანქანა, ნებისმიერი ტრანსპორტი, მათ შორის SkyWay-ის ტრანსპორტი, როდესაც მოძრაობენ, მათ ხდება ჰაერის წინააღმდეგობა. აი ეს ისრადის ნაჩვენებია ჰაერის წინააღმდეგობა. როდესაც მანქანა აუჩქარებს და უფრო მეტეს ისრაფის გადააქტებება, ჰაერის წინააღმდეგობა იწება. იწება თუ არა ჰაერის წინააღმდეგობა, მაშინვე იწება საწონის ხარჯი, რომელსაც მოიხმარს ავტომანქანა. ასევე შევადაროთ ახლა SkyWay-ის ტრანსპორტი. მეგობრებო, აი ამ შემთხვევაში SkyWay-ის ტრანსპორტს იმდენად ლამაზი ვიზუალი და იმდენად აეროდინამიკური ფორმა აქვს, რომ მას ეს წინააღმდეგობა არ მოქმედებს იმ დონეზე, როგორც ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტზე. ხედავთ, აქ მოყვანილი არის აი ეს ორი მცირობრივი მაჩვენებელი, რომელიც არის აეროდინამიკური წინააღმდეგობის კოეფიციენტი. და SkyWay-ის ტრანსპორტში ეს აეროდინამიკურობის კოეფიციენტი, წინააღმდეგობის კოეფიციენტი არის ძალიან დაბალი, 6-ჯერ და მეტჯერ არის დაბალი და სწორედ ამიტომ SkyWay-ის ტრანსპორტს არასწორად არ ეშინია აი სახმელეთო კონკურენტობა, რომელიც დღეს გვარეობით ავტომანქანებისთვის და პირველი დონის სხვა ტრანსპორტისთვის ძალიან მნიშვნელოვან წინააღმდეგობას იცვლება. აქ მოს აი ამ სლაიდზე ძალიან კარგად არის ნაჩვენები ყველა იმ დარგში და ყველა იმ მაჩვენებელში SkyWay-ის ტრანსპორტის ოპერატესობა, რომელიც მას გააჩნია სხვა სატრანსპორტო საშუალებასთან შედარებით. აქ მოკლედ ვიტყვი, აქ მოყვანილია შედარებები სხვა ტრანსპორტთან, პირველი დონის სხვა ტრანსპორტთან შედარებით, კაპიტალურ დანახარჯებში, საექსპლუატაციო ხარჯებში, ენერგეტიკულ დანახარჯებში, აი ჩამოთვლილი რაც ვიტყვი, კაპიტალური დანახარჯებია, საექსპლუატაციო ხარჯები, ენერგეტიკული დანახარჯები, ასევე გარემოს დაბინძურობა, სატრანსპორტო ავარიულობა არის ყველგან და კიდე გამტარონარიანობა. ყველა მაჩვენებელში SkyWay-ის ტრანსპორტს უჭირავს უკეთესი მაჩვენებელი გაცილებით და არა ერთხელ და ორჯერ, არამედ ძალიან მრავალჯერ გაცილებით უკეთესი სიტუაცია არის SkyWay-ის ტრანსპორტში. SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებებიდან დღეს კომარეობით გვაქვს 11 სახეობის ტრანსპორტი. აქედან 7 არის სამგზავრო და 4 არის საწესო გადაზიდებისთვის განკუთვნილი. როდესაც ნებისმიერი ახალი სატრანსპორტო საშუალება იქნება, მეგობრებო, რომელიც ადამიანის მგზავრობისთვის და ტრანსპორტების გადაზიდვისთვის არის საჭირო, ის უნდა იყოს უსაფრთხო. ის უნდა იყოს ყველა მაჩვენებელზე, ყველა დონეზე, ყველა ტესტზე გამოცდილი და ყველა გამოცდილი უნდა ჰქონდეს მას ჩატარებული და უნდა ჰქონდეს მინიჭებული სერტიფიკატი აი ამ სატრანსპორტო საშუალებას, სატრანსპორტო ტექნოლოგიას, რა მას ესი მოიკიდოს და ის დაინერგოს ნებისმიერ ქვეყანაში, აშენდეს და დაინერგოს. მეგობრებო, აი ზუსტად ამ მიზნით SkyWay-ის ტრანსპორტმა
ყველა სახეობამ იქიდან ერთ-ერთ მხოლოდ ერთის გარდა 500 კილომეტრიან საათის ჩქარეს ტრანსპორტის გარდა ყველა სახეობამ დაიარა ტესტირება, სერტიფიცირება და ყველას აქვს მინიჭებული უფლება რომ აშენდეს ნებისმიერ ქვეყანაში და დაინერგოს ნებისმიერ ქვეყანაში. სად როგორ მოხდა ეს და სად გაკეთდა და რა საშუალებებით მოხდა ეს, ახლავე მოგახსენებ. როდესაც კომპანია ჩამოყალიბდა, მეგობრებო, მას აი ამ სახისთვის, იმისთვის, რომ განევითარებინა ეს ტრანსპორტი, შეეხდა სახეობები, გაეკეთებინა ტესტირებები, ჩაეტარებინა სერტიფიკატების მიღების პროცედურები. ამისთვის შეგვებოდა ძალიან დიდი თანხები. ამისი აკუმულირება შესაძლებელი გახდა კრაუდ ინვესტინგის მეთოდით, ამ სახალხო დაფინანსების მეთოდით. სხვადასხვა სახელმწიფოებში ხალხი, ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები, ჩვეულებრივი ფინანსური შესაძლებლობების ადამიანები, ასევე მსხვილი ბიზნესმენები ფერდნენ აი აქ. თანხებს აკეთებდნენ ინვესტირებას, კიდევ საქციო პაკეტებს და ამ თანხებით გაკეთდა კოლოსალური სამუშაო, ჩატარდა კოლოსალური სამუშაო Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების მხრივ. ეს პროცესი, ეს crowd investing-ის პროცესი დაიწყო 15 ეტაპად და ახლა ჩვენ ვიმყოფებით მე-15 ეტაპზე. ძირითადი და მნიშვნელოვანი გზა უკვე გავლილია აი ამ crowd investing-ის მეთოდის დანერგვიდან დღემდე. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ უკვე 13.5 ეტაპი გასულია და მხოლოდ ეტაპი და ცოტა მეტი ეტაპ-ნახევარი არის დარჩენილი, შეიძლება აღარც კი უკვე იქამდე, სანამ ეს კომპანია დაასრულებს თავის სახალხო დაფინანსებას, გაიყიდება ყველა სააქციო პაკეტი, რაც გეგმით და რაც მოთხოვნილების მიხედვით არის განსაზღვრული და ეს კომპანია იქნება საერთაშორისო ბაზარზე. საერთაშორისო ბაზარზე გასვლისთანავე ძალიან დიდი პლუსი ექნებათ ადამიანებს, ვინც აქ ამ კომპანიაში მოახდინა თავიანთი თანხების აკუმულირება. და რა პლუსი იქნება, მეგობრებო? გარდა იმისა, რომ კომპანია განვითარდება, იქნება ბაზარზე, დაიწყებს ყველა ქვეყანაში თავისი ტრანსპორტის აშენებას, წამოვა დივიდენდები აი ამ აქციებზე. ერთ-ერთი სიტყვით, გაიზრდება ფინანსური შემოსავლები ფიზიკური ინვესტორისთვის, ამის გარდა გაიზრდება ძალიან მკვეთრად გაიზრდება ფიზიკური ინვესტორის მიერ ჩადებული თანხა აი ამ სატრანსპორტო კომპანიაში მისი ტექნოლოგიის განვითარებისთვის ჩადებული თანხა. და რა მოხდება? როდესაც კომპანია დარეგისტრირდა და ეს კომპანია დარეგისტრირდა ინგლისის იურისდიქციაში, აი იქ ასეთი პირობა არის ჩადებული აი ამ რეგისტრაციის დროს, რომ როდესაც კომპანია გავა საერთაშორისო ბაზარზე, მისი ერთი აქცია მინიმუმ დაპირდეს, მინიმუმ უნდა ღირდეს $1. ამ დროს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ვინც ინვესტიცია ჩავდეთ აი ამ კომპანიაში, რომ ჩვენ ძალიან გაცილებით დაბალ ფასად, მიზერულ ფასად გვაქვს ნაკედი ეს აქციები. ხშირ შემთხვევაში airport cent-ად გვაქვს ეს აქციები ნაკედი, ზოგჯერ 2-3 cent-ად. მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც $1-ში გაცილებით მეტი აქციის ყიდვა იყო შესაძლებელი, ვიდრე თუნდაც ცხელს. იმიტომ რომ კომპანია მიდის იქითკენ, რომ უკვე უნდა გავიდეს ბაზარზე და რა თქმა უნდა პერიოდულად ეს აქციები ძვირდება და ძვირდება ხოლმე. აი ახლა ამ მომენტში, როდესაც არის პანდემიის შემდეგ რაღაც რამდენიმე თვეა გასული, ანუ უპირატესად ჯერ არც არის დამთავრებული აი ამ კორონავირუსის მძიმეობის შედეგად მიყენებული ზარალი მთელი მსოფლიოსთვის, აი ამ პერიოდში კომპანიამ ხალხს, თავის მომავალ ინვესტორებს და უკვე არსებულ ინვესტორებს მიხდეს საშუალება, რომ ძალიან დაბალ თანხად იყიდონ აქციები, ანუ მაღალი დისკონტის სააქციო პაკეტები შემოიღო. ეს ორი სააქციო პაკეტი
დღეს მდგომარეობით არის ძალიან ხელმისაწვდომი ადამიანებისთვის. მე მინდა ახლა ეს გითხრათ, აი ეს ამ დისკონტეს შესახებ ესაუბროთ ორიოზე სიტყვით და იქიდან გამომდინარე ვნახოთ თქვენ რომ რა უპირატესობები აქვს დღეს ნაკეთ სააქციო პაკეტებს. დღეს ჩვენ ყიდულობთ აქციებს, აი აქ ნაჩვენებია 1.90-დან და 1.50-დან. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ როდესაც ჩვენ $100 გადავიხდით ყოველ თვე ერთი წლის განმავლობაში, ჩვენ შეგვიძლია შევიძინოთ 100,000 აქცია. ანუ $1 ჩვენ ყიდულობთ 90 აქციას. აი ახლა გავახსენოთ დღევანდელი ჩემი ნათქვამი. როდესაც ვთქვი, რომ როდესაც იქნება ბაზარზე კომპანია, მის ერთი აქცია ეგრევე მინიმუმ დავაკვირდეთ მინიმუმ $1. და რა ნიშნავს? $1 ჩვენ დღეს ყიდულობთ 90 აქციას და უკვე $1 ჩვენი ჩაგებული $1 ბაზარზე დასვლის დროს გახდება უკვე $90. ეს არ არის დიდი შემოსავალი, ეს არ არის ჩვენი კაპიტალის გაზრდა 90-ში. ეს ხომ არის ძალიან ხელსაყრელი წინადადება ჩვენთვის. ეს კომარეობის. მე გადავხედე სხვადასხვა კომპანიების სიტუაციებს, როდესაც ისინი ყიდნენ აქციებს ძალიან დაბალ ფასად ბაზარზე გასვლამდე და ბაზარზე გასვლის შემდეგ და ასეთი მაჩვენებელი იყო, რომ იქიდან ზოგიერთი როდესაც ბაზარზე გავიდა კომპანია 1600-ჯერ არის გაზრდილი მისი აქციის ღირებულება. მე მგონია, რომ აი ასეთი კომპანიაა ჩვენი კომპანია SkyOne სატრანსპორტო ტექნოლოგია. როგორც ასეთი დიდი მომავლის და დიდი ფინანსური შესაძლებლობების მოტანა შეუძლია ჩვენს ამ კომპანიას და ჩვენ უნდა ვეცდოთ იმაზე, რომ დღეს რა კი არის ასეთი საშუალება, რომ თუნდაც მინიმალური თანხა ჩავდოთ აი ამ კომპანიაში და მივიღოთ შემდეგ დიდი ეკონომიკური შემოსავალი და დიდი მოგება. უნდა გავაკეთოთ არჩევანი, უნდა გავაკეთოთ ძალიან პატარა რისკი, თუმცა უკვე რისკი იმდენად აღარ არის აი ამ კომპანიაში თანხის ჩადება. რისკი იყო მაშინ, როდესაც თავიდან ჩამოყალიბდა კომპანია და ჯერ არ არსებობდა არანაირი აი ამ კომპანიის ხელშესაღები წარმატებები და მაჩვენებლები. როდესაც კომპანია იყო ჯერ მხოლოდ ქაღალდზე, მისი პროდუქტი, მისი ტექნოლოგია ჯერ მხოლოდ ნახაზებში იყო. დღეს ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია იმდენად არის უკვე განვითარებული, უკვე იმდენი სახეობის ტრანსპორტია შექმნილი. არის სადემონსტრაციო მაჩვენებლები, სადემონსტრაციო განლაგებული ეს სახეობები მარინა გორკაში, ბელორუსის პატარა ქალაქში, სადაც ასეთი ეკოტექნოპარკი არის აშენებული, როგორც სტეფან გითხარით. აი აქ აი ფოტოზეც ჩანს, რომ რამდენი სახეობის გზა არის გაყვანილი და რამდენი სახეობის ტრანსპორტი მოძრაობს. გარდა ამისა, რომ აი აქ ხდება სადემონსტრაციო ჩვენება და აქ ხდებოდა იმ გამოცდები და აქ ხდებოდა სერტიფიკაციის მინიჭება, ანუ გარდა რეალური ტრანსპორტის შენდება SkyWay ტრანსპორტის და SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიის მეგობრებო, დღეს უკვე ბიზნეს საფარ წარმოადგენს ამ კომპანიაში თანხის ჩადება, იმიტომ რომ ის უკვე ხელშესახებია, ის უკვე ვიზუალურად შეგვიძლია ვნახოთ, მასში შეგვიძლია დავჯდეთ, ვიგზავნოთ, ხელით შევეხოთ, დავათვალიეროთ, ვნახოთ სამუზეუმო ექსპონატები, ვნახოთ მშენებლობები, მისი რეალური მშენებლობა, ვნახოთ აი ამ მონაცემები ყოველ რაღაც პერიოდულად აი ამ მშენებლობის შესახებ, როგორ ვითარდება, რა მშენებლობის აღწევს, როგორ იხვეწება და იზრდება აი ეს ტრანსპორტი და სატრანსპორტო საშუალებები, როგორ ხდება დანერგვა აი ამ კომპანიის ტრანსპორტის და კომპანიის პროდუქტის. ამიტომ დღეს ისეთი რისკი აღარ არის, რაც თუნდაც კომპანიის ჩამოყალიბების პირველ წლებში, თუნდაც 2019 წელს არსებობდა და როდესაც ჯერ როგორც წევან თქვით,
არ იყო ისეთი ვიზუალურად თავში ჩახებული, არ იყო დაასანახი ეს ასპორტი, რადგან ის მხოლოდ თეორიულად მოიაზრებოდა ქაღალზე და პროექტზე, ანუ მას პრაქტიკული დანერგვა და პრაქტიკული პრაქტიკაში გამოსახვა არ ჰქონდა. მაგრამ სრულიად სხვა სიტუაციაა, როგორც გითხარით დღეს. აი აქ ეკოტექნოპარკში მარინა გორკაში ძალიან ხშირად ჩვენ მიდივართ და აი ამ ტრანსპორტს ვათვალიერებთ. აქ მოდიან მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან 10-12 ათასზე მეტი ადამიანი ჩამოდის ხოლმე ეკოფესტივალის დროს, ეკოფესტის დროს, აგვისტოს თვეში. აქ ხდება ადამიანების შეხვედრა, დათვალიერება, აი ამ ტრანსპორტში ჯდომა, სამუზეუმო მუზეუმის ექსპონატების გაცნობა, აქ დათვალიერება ყველა ისეთი საშუალებების, ყველა ისეთი სატრანსპორტო საშუალებების, რომლის სახეობებიც უკვე აქ ადგილზეა და დასანახია და შეიძლება რომ დაათვალიერო, დაჩნდე და იმგზავრო. ფოტოების, ვიდეოების გადაღება და როდესაც ბრონდები მერე შენ ქვეყანაში, იმდენად ხარ დაწერფული აი ამ ახალი ტრანსპორტის ვიზუალით, ახალი ტრანსპორტის შესანიშნავი შესაძლებლობებით, რომ ადამიანებს გინდა თუ არ გინდა, გამოხატავ შენ აქტუალურობას, შესაძლებლობას და ელაპარაკები ადამიანებს. როდესაც პირველად ჩამოვედი აი ამ მარინა გორკაში და მერე უკან დავბრუნდი, ყოველთვის მეკითხებოდნენ აი ამ ტრანსპორტის შესახებ. მე დამანებული მქონდა ბევრი სურათი, ბევრი ვიდეო, ვაჩვენებდი ადამიანებს და ისინი მათ მოსწონდათ ეს. ამის შედეგად მე ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მიმდევარი გამომიჩნდა. მე მყავს ჩემი გუნდი, რომელმაც ჩემი ჩევით, ჩემგან მიღებული ინფორმაციის საშუალებით გააკეთეს ინვესტიციები SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში და მე განსაკუთრებით მახარებს, იმიტომ რომ მე ადამიანებს ჩემგან მიცემული ინფორმაციის საშუალებით მიიღეთ ის შესაძლებლობა, რომ აქ მოეხდინათ თავიანთი სახების ჩადება, გაეკეთებინათ არჩევანი აი ამ დღევანდელ სიტუაციებში და დაეწყოთ ტრადიციული ბიზნესი, რომელიც ითვალისწინებს რომელიმე კომპანიაში აქციების ყიდვას, სახის ჩადებას, წიდის ყიდვას და შემდეგ აი ამეთი მიღებულ ფინანსურ შემოსავლებს. და ესე განსაკუთრებით მახარებს, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგია, როდესაც ასეთ გათვლებს აკეთებენ ადამიანები და თავიანთ მომავალს იქმნიან აი ასეთი გათვლებით, აი ასეთი აკუმულირებადი თანხებით. და გარდა იმისა, რომ მიიღებენ ადამიანების შემოსავალს, ყველაზე მთავარი კიდევ ერთია, ყველაფერი მარტო ფულით, მარტო შემოსავლებით, მარტო რაღაც მოგებით არ განისაზღვრება. როგორც მე ვჯერა ვავიცი, რომ ძალიან ბევრი რამე თანხდება ამაში. იმიტომ რომ როდესაც თანხას დებ, ანვითარებ ეკოლოგიურ და ინოვაციურ ტექნოლოგიას, შენი პატარა წვლილით, როდესაც ხელს უწყობ მის განვითარებას, ეს იმხანაზე მნიშვნელოვანი საქმეა, ეს ისეთი კეთილშობილური საქმეა, რომ ამით შენი ჩადებული თუნდაც ძალიან ცივი თანხით ხელს უწყობ ეკოლოგიის გაუმჯობესებას, ჰაერის გასაცავებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრებას, ჯანმრთელი კვების პროდუქტების მოყვანას. ეს ყველაფერი ძალიან დიდი თანხა ქვს მეგობრებო, შეუფასებელია ეს ყველაფერი, რასაც მიახლეს ადამიანი აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებით. და ეს არის ყველაზე მთავარი ჩემი აზრით, რომ აკეთებ კარგ საქმეს და მომავალ თაობებს, შვილებს, შვილიშვილებს, საერთოდ დედამიწის მომავალს უქმნის ძალიან კარგ პირობას ეკოლოგიის გაზრდის მხრივ და აი ამ კუთხით. მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ ტრანსპორტის განლაგებისა, სადემონსტრაციო განლაგებისა ასეთ ეკოტექნოპარკში, მაგის გარდა გვაქვს რეალური მშენებლობები. რეალური მშენებლობა არის არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, შარჟაში, სადაც
ეს ტრანსპორტი, აი ამ ტრანსპორტის ინოვაციური ცენტრი შენდება ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე. და ეს, რა თქმა უნდა, ეს ტრანსპორტი იქნება აი აქ, შარჟაში განლაგებული, განთავსებული ინოვაციური ცენტრი იქნება ყველაზე დიდი გამოძახილი მსოფლიოში, არამარტო ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკის რეგიონში. ეს იქნება მსოფლიოში ავანპოსტის, სკაივეის ტრანსპორტის განვითარების მხრივ. და გარდა იმისა, რომ აი აქ შენდება ეს ინოვაციური ცენტრი, ამის გარდა დუბაიში რეალური გზებით შენდება და რეალური სატრანსპორტო საშუალებით მისწავლებენ ადამიანები. ეს ფოტოები ძალიან იმედის მომცელია. ესენი გვაჩვენებს, ეს ფოტოები გვაჩვენებს, რომ კაიროში სატრანსპორტო ტექნოლოგია გზას გზაზე სწორი განვითარების გზაზე და ის მალე მთელ მსოფლიოს ყველა რეგიონს დაიპყრობს და ის იქნება 21 საუკუნის მნიშვნელოვანი მთავარი ტრანსპორტი. ეს არის მომდინარე ემირატებში ინოვაციო ცენტრში მომდინარე მშენებლობები, მეკობრებო, და აი აქ იქნება რეალური ტრანსპორტი, რეალური გზა, რეალური საშუალებები და ადამიანები აქ იმგზავრებენ აი ასეთი ეკოლოგიური და ინოვაციური ტრანსპორტი. და ეს იქნება საუკეთესო ტრანსპორტი 21 საუკუნეში. ნახეთ და რა კარგი ვიზუალი აქვს, როგორი ასე შენებელია. მე არ ვიტყვი, რომ მარტივი ასე შენებელია, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა ტრანსპორტს აქვს თავისი სპეციფიკური სამუშაოები, მაგრამ გაცილებით უფრო ადვილი და უფრო კომფორტულად ასე შენებელია ეს სხვა ნებისმიერ ტრანსპორტთან შედარებით, სხვა ნებისმიერ პირველი ზონის ტრანსპორტთან შედარებით. გარდა ახლა აი აქ შარშაში ინოვაციური ცენტრის მშენებლობა გადავიდა მეორე ფაზაში და აი ეს განსაკუთრებით ნახარეს და განსაკუთრებით ახარეს სკაივეის საზოგადოებას. აი აქ ეს ფოტოები, ეს სლაიდები მხოლოდ რეალური მშენებლობებიდან არის. ვისაც აინტერესებს, აი ნახეთ, აქ ეს არის რეალური მშენებლობა, რეალური მშენებლობის დროს გადაღებული ფოტოები. აქ არაფერი არ არის 3D-ს გადაფექტა, მხოლოდ ნახაზერო და ნახაზეროა გამოსახული. აქ ყველაფერი არის რეალური, აი სადესტის ჩადებიდან დაწყებული ნებისმიერი სატრანსპორტო გზის და მასზე ტრანსპორტის გავლით დამთავრებული. ეს კი გვაქვს ჩვენ ეკოსახლის მშენებლობა შარჟაში, სადაც ნაჩვენებია, როგორ აშენებენ თვითონ ეკოსახლს და აქ მოთავსებულ მცენარეებს და ბალახეულ გაზონებს. მეგობრებო, აი ეს საშუალებები, აი ეს სიტუაციები განსაკუთრებით მახარებს, რადგან გარდა იმისა, რომ აქ ხდება სკაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დანერგვა, გარდა იმისა, რომ აი აქ ხდება ასეთი ტრანსპორტის დანერგვა და აი აქ აი ამ ტრანსპორტის ასეთის დაგება და თვითონ ტრანსპორტი გაივლის ამ ქვეყნებში, გარდა ამისა ხდება ეკოსახლების პროექტების შემუშავება და დანერგვა. აქ ეკობრუნწების დანერგვა ხდება და აქედან ადვილი წარმოსადგენია, რომ ეკობრუნწებში მოვა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. აი აქ შეიქმნება ძალიან კარგი საშუალება იმისა, რომ უფრო უკეთესად მოეწყოთ მთელი პლანეტის ეკოლოგიური გარემო და უფრო უკეთესად გადასახდეს ის. აი ჩვენ მივდივართ აქ ისკენ, აი ამ გზით, რომ უნდა შეიქმნას ხაზოვანი ქალაქები. აი ეს არის კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის მომავალი, მის სატრანსპორტო გზებზე გაყოლა ეკო ქალაქები. ეს იქნება ხაზოვანი ქალაქები, რომელიც კიდევ უფრო გააზიანებს და გააამაზებს ადამიანის ცხოვრებას.
მეგობრებო, ძალიან ბევრი შეიძლება ითქვას აი ამ ტრანსპორტის შესახებ. ძალიან ბევრი რამ შეიძლება, ბევრი სლაიდი შეგვიძლია მოვიყვანოთ, ძალიან ბევრი მასალა შეგვიძლია მოვიყვანოთ, მაგრამ ხე შემოვიფარგლოთ ამის და უბრალოდ თქვათ, რომ ეს არის 21 საუკუნის ტრანსპორტი, რომელსაც ახასიათებს ძალიან ბევრი საუკეთესო თვისება. ის არის ინოვაციური, ის არის მეორე ზონის, ის არის ჩქაროსნული, უსაფრთხო, ეკონომიური, აზრად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა. აი, კიდევ შეიძლება ჩამოთვალოს სხვა ისეთი საკითხები, რომლებსაც ამართლებს ეს ტრანსპორტი, მაგრამ იმდენად კარგია, იმდენად ადვილად გასაგებია ეს ტრანსპორტი, იმდენად ადვილად გასაგებია მისი დანიშნულება და მისი მომავალი, რომ მეტი თქმა დღეს უკვე აღარც არის საჭირო. და სწორედ ამიტომ პირველ აირმენდა ვთქვარო, პირველ სექტემბრამდე მოქმედებს ეს პაკეტი, რასაც ხან გითხარით. ესი 80 და ესი 50-დან დისკონტის მქონე პაკეტები. და შემდეგ უკვე, შემდეგი ორი თვე უკვე იქნება შედარებით დაბალი დისკონტი. თუმცა ეს დისკონტის მაინც მაღალი იქნება ესი 80-დან და ესი 50-დან. პირველი სექტემბრიდან გამოცხადდება 30-მდე. ოქტომბრის ჩათვლით იქნება აი ასეთი პაკეტები და მოასწარეთ მეგობრებო თქვენს და თქვენს მიერ მოწეულ ადამიანებს. მოასწარეთ აი ამ მაღალ დისკონტში არსებულ პაკეტების შეძენა, რომ ქონდეთ ის მატერიალური მოგება და ის მატერიალური პრინციპი, რასაც ეს პაკეტები ითვალისწინებს. და ახლა თავიდან მინდოდა მეთქვა, მაგრამ ახლა ძალიან წავიკითხე, მაგრამ არ შევწყვეტე ეს ჩემი პრეზენტაცია. აქ Елена пишет, наш спонсор пригласил 5 гостей и, наверное, теперь мы вместе будем слушать презентацию. Это дамахмаурова, кабатон Елена, с кем медалин махарец. И не то, он ратмон, да то, что так все ариан, все кразилеги. ადამიანები ისინი რა თქმა უნდა სხვადასხვა ტელეფონში და სხვადასხვა კომპიუტერში არ უკვდებდნენ და ეს ძალიან მახარებს, რომ აქ თუნდაც ერთ ოჯახში ერთგვარად არის ხუთი სტუმარი, რომელიც არის მოწვეული Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში და არის იმის პოტენციური შესაძლებლობა, რომ აი ამ ადამიანებმა გააკეთონ შემდეგ ინვესტიცია. აი ელენა, я хочу по-русски тебе обращаться, вам, то есть вам обращаться, что мне очень рада, что вы вместе слушаете мою презентацию, и вы имеете вот 5 гостей, вы все имеете потенциально, что вы будете нашими инвесторами потом. Как-то вот вы все это обдумаете, осознаете и проанализируете. Спасибо вам, Елена. Мы включим вам интересную группу. Михария, наша подходит. И не то, что тогда сервис умарил у нас требует через презентацию. Так тогда сервис мадрмиан, он дает через презентацию еще декады. Инвестиция. Так вот, она очень презентация ЗИАРА, если там были. И чтобы он все равно моет, я рассмотрел, он все равно сгается у программат, да, интереса, магра. Майнц не харьером. Кунда церкви тумари. Да, ратом кунда церкви. Рат боли с тумари, если его презентация, это рат не с тумари. Как это, чем тут инвестиция? ეს ძალიან, ეს ჩემი გამარჯობა კი არიქნება, მეგობრებო. ეს იქნება რომ ძალიან ჩვენი გუნდის, ძალიან ჩვენი საქართველოს გუნდის გამარჯობა, იმიტომ რომ გაიზრდება ჩვენთან ინვესტორების მოჩვენებელი. უფრო მეტი ადამიანი იქნება აქცეული ამ Skyway-ის ტექნოლოგიას და უფრო მეტი შესაძლებლობები იქნება შემდგომში, რომ
ჩვენი სახსრებით აქტივაში ნუ და ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია, აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის ტრასები და კერძო პროექტები, სახელოსნო პროექტები. მე ეს მიხარია ძალიან და ძალიან სიამოვნებს. ეს თუნდაც ხომთი ხარი, ერთი და ორი სტუმარი წონიხოს და მათაც რომ გააკეთო ინვესტიცია. მე ამას ჩავხვი ძალიან კარგი მისწევას და ძალიან გასახარება საქმეს. ახლა მინდა რომ აი ამ კაზე აი ასეთ შედარებით მილით და ხიარული გამომეთქვალებით ჩავამთავრო მე დღეს ჩემი პრეზენტაცია და მინდა ვიყო სამ სლაიდის ჩემი ხოლმე. ეს არის ორზღვაშუა მოქცეული ჩემი საქართველო და იმაღლაც ეს არის გარემო, კოსმოსი, ატმოსფერო, რომელსაც ჩვენს ვითარებაში, ჩვენს რეალიებში ჯერჯერობით ასე მოქფერებშია გამოსახული და გასაგებია არ რომ სკაივეი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების შედეგად ეს მუქი ფერები ცისფერი გახდება, მართლაც გაიწმინდება და გამოჩნდება უკეთეს ფერებში, იქნება უკეთესი გარემო, იქნება უკეთესი ეკოლოგია, სუფთა ჰაერი, სუფთა ჟანგბადი და ადამიანები ამოისუნთქებენ, ბუნება ამოისუნთქებს, დედამიწა ამოისუნთქებს, რადგან იქნება სიცოცხლისთვის უკეთესი პირობები, განვითარებისთვის უკეთესი პირობები და ადამიანების თანაცხოვრებისთვის უკეთესი პირობები. ძალიან დიდი მადლობა. ჩემო კარგებო, ჩემო ძირფასებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, მოისმინეთ და იყავით ჩემთან ერთად ბოლომდე. დიდ მადლობას გიხდით ყველას. კარგად სამზადებით.